2008 წლიდან ვართ დევნილები ახალგორიდან, უმეტესწილად ახალგორიდან. წეროვანის დევნილთა დასახლებაში ზოგადად არის იმის პრობლემა, რომ არ არის რაღაცა გასართობი, ესაც არ არის ის ადგილი, სადაც შენ შეგიძლია შენი თავის რეალიზება მოახდინო, დახატო, შექმნა და ეს ძალიან დიდ მონწონებას იმსახურებს და ეს ჩვენთვის დიდი სტიმულია. ყავს რამოდენიმე მოსწავლე, უამრავი ადამიანი მოდის ხოლმე, უბრალოდ ერთ ნამუშევარს აკეთებენ და ხვდებიან, რომ ეს საქმე რაღაცა არა მარტო ის არის, რომ რაღაცა ნივთი შექმნა იმისთვის, რომ გაყიდო, არამედ არის განტვირთვის, რეაბილიტაციის, თერაპიის ადგილი. ჩვენი სურვილია, რომ ნელ-ნელა გავუფართოვდეთ. ეხლა ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისში, შემოხიზნულები, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არ არის შემოხიზნა, ეს ძალიან კომფორტულად ვგრძნობთ ერთად თავს, მაგრამ სასურველი იქნებოდა, რომ გვქონოდა სახელოსნო, სადაც გვექნებოდა სრული აღჭურვილობა იმის, რომ გაგვეკეთებინა სრულიად ეს სამკაულები, დაწყებული პირველი პროცესიდან დამთავრებული ბოლო პროცესამდე.